გასცდი ფიზიკურ ჩარჩოებს? ამაღლდი ყველა მატერიალურზე მაღლა. შენ ხარ ღვთაებრივი სული, რომელშიც თვით უზენაესი სახლობს. შენშია ღმერთი და მთელი სამყარო. გახდი ზებუნებრივი და დაიბრუნე შენი ღვთაებრივი ძალა. სულიერად ამაღლებული ადამიანი თავად ქმნის ახალ სამყაროებს საკუთარი ენერგიებით, ცნობიერებითა და ღვთაებრივი სიყვარულით. დროა გახდე ის, ვინც სინამდვილეში ხარ. ღვთაებრივი სხივი, რომელიც იღვიძებს საკუთარ ძალაში და ბრუნდება შინ სიხარულში, ჰარმონიასა და უსასრულო მარადიულ სინათლეში.